პატარა პიზდეცობა მოიხოდა. აა, ჩემი ეს უადაგასული ჩიფსები. მოგიტყნავ არა, ნახე რა. დაწვი ძმა. ბედბელას არხი დაასაბით. სა. ოლა, დილით გაღვიძების დედა შევეცი. ნახე ვიდეო რა თესლად გაიხსნა. როგორ მომენატრა ესეთი სტილის ვიდეოები, სითავისუფლი დვიჟენია რაღაცა. მოკლედ დღეს რა ხდება ეხა რა? შევიდია საათი მივდივართ სადგურზე, მივდივართ თბილისში, 20-ში ზიპლაინის გახსნა გვაქვს და ეს ვიდეო იქნება თბილისში ჩემი ვოიაჟის, ბარბერშოპის გახსნის, ხუროთმოძღვრების ძეგლების დათვალიერების და არა მარტო ხუროთმოძღვრების ძეგლების დათვალიერების, კაი დვიჟენის, კაი ჭამის, კაი სმის და კაი ვლოგი ძმაო. მანამდე გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, გააქტიურეთ ზარზღილაკი. და რავი, ალბათ ეშველება ლევანის და მოვა, თორე გავიყინე უკვე ძმაო რა. Hello my friend. მილოვასთან ხარ? საღ ბებე საღ. თბილისიდან ყურადღება. შემდეგი გაჩერება სადგური ქობულეთი. გავდივართ აქედან. დანში ხო? მილოვასთან გავდივართ აქედან პირდაპირ. კაი ბაითი მაქსიმუმ დავათვალიერებთ. რუმ ტური გავაკეთო მილოვასთან ერთად. ჩამოვედით და ყველაზე კაი გადაწყვეტილება რაც მივიღე, არის ის, რომ აი ესეთი თბილი კურტკი ჩამოვედ. კი, პირველია საათი, მაგრამ ყინავს. ესეთი სიცივეები ბათუმში არ გვაქვს ძმა. ღამე ხო, მაგრამ პირველზე მაგრაცივა ძმა, მაგრა. ეხა ჩვენი ძმაკაცი ზანგი. ჩვენი შავი ძმა, კაროჩე მოგვაკითხავს, ნუ მოგვაკითხა უკვე უნდა წავიდეთ, მაგრამ პირველი რას ვაკეთებთ, იასნია ვეწი. აგერ ბებებულად ჩვენი ბებერი ძმა სერიოზული ლექსუსი გაიჩინა ჩვენი ზანგი. რა ვახარ ჩემო შავო ძმა კაცო. თუ გინდა ვინმეს გაუგზავნო ტექსტური შეტყობინება ანონიმურად, მაშინ გამოიყენე საიტი მიწერე ჯი. ოღონდ საკაიფო. იმუშავე რა. ბიჭო, მაგრაცივა ძმა. ძალიან ცივა და ნახე რა ცვია ძმა. შენ არ გცივა? მე ვერ ვიტან ყველაზე მეტად ციცი. ვაფშე დისკომფორტს ვერ ვიტან რა. დისკომფორტი რომ მექნება რაღაცაზე იმენა მძა. თავში მოხდა ჩემი. წავედით, დავაი, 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 დავაი. მოვედით ხალხო სერიოზულ ბაითექსაში. სამსართულიანი ბიჭო, აგერ კორტები დვიჟენი. ხო არ ვიყუმაროთ ბიჭო. შეაღე კარი გაჩნდა ჩვენები. აგერ ნახე აუზი და დვიჟენია და ჩემი ეს რა ფილტვები ძმა. ჩემი რა იყო. ვითამაშოთ ძმა ტენისს. აი ეს ჯერ ცივა შეჭი. წამო ბიჭები ნახოთ. საღო. კაია, კაი ლოგინი. მე ვარი მესამეს არა უყურებს რა დვიჟენია. ნახე რა თესლი სივრცე აქ. ამე მწვადები დვიჟენია ძმა გართობა. ნახე ძმა რა მხელა ბაითი გახვდა ძმა. ნახე და აი ქალაქის ხედი და დვიჟენია და მოდი აბა მილო. სად ახარ ბებერო? რა წინავს. გამარჯობა ბებერო. გამოფხიზდი ეხა შეში. ამ დღეებში გაიჩიტები? რა ვახარ შეჩემა რამდენი ხანი არ მინახე. რავი ჩემო. ამ წამს მოვედი ძმა. კი, ხოძე. ბიჭო, ეს რა თესლი სივრცეა აძრე, ჩემი იასნია ბებერტო. მესამეზე გაქვს პატარა ბაითი ძმა. ანუ ნუ ისედაც ბაითია ძმა, მესამეზე იმენაც ცალკეული ბაითია. გავიგეთ, ლილო დანძრეული გაქვს, მოიხოდე ჩამოქვევით ბრატ, გელოდებით. ჩაო. ჰა, ბიჭებო, მოიხოდეთ უკვე ტენისზე, მაიცა ჩამოვალ და მეც მინდა. აი. არ იცი ძმაო ეს, არ იცი. გამეიღე რა. ოი. აი მე რა ყლევა იქეთ გავი. რა შვები ძმა, პერე არა ის. ჩავარდა. აბა რა, ჩავარდა ძმა. ხაზზე გაეცა. ვარი, ვარი. მიდი, ჩაწოთ. შენ აბოსა. ოპ. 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 შენი დედა აყლევა თამაში რო არ იცი. აუ ეს ჩავარდა ძმა. ო. აბა რა! რამდენია? საღ. რა შვებ შეჭ. მაგარი რთულია ეს. ნახე ძმა, სერიოზულ ბაითა. ბიჭო, ვარჯიშობ ხოლმე ვაფშე? მოკლედ გამარჯობათ მეგობრებო. YouTube-ზე იმიტომ არ ვიყავ, რომ ამ სახლს ვაშენებდი, პირდაპირ გეტყვით და ძალიან ვიწვალეთ ამ სახლის აშენებაზე და შემდეგი 10 წელი იქნება აქედან სტრიმები. იქით არის აუზი, იქ არის კომპიუტერი, საიდანაც სტრიმება, იქით ჯიმი მაქვს, მაგრამ ვარჯიში ამ ეტაპზე კიდია. გარშე იხოდება რა YouTube-ი თანდათან მიდივართ წინ და დუჟენიაში და ხოჭი რა. ბიჭო ეს ააწყობინე რა. პიანინო ააწყობინე უეჭველი ძმა. ბიჭო ეს კომპიუტერის ახალი ვეშია ხო? ჩავთ კაუნტერი გააქვს? საობებერო. არჩე დღე მეორე დამამბობდი რომ რო ჩამოვალ ყლიანი ჩამოვიტანო რა. მგონი ყლია ძალიან თესლიანი ჩამომიტანია თბილისში. სერიოზული თეოლი და სერიოზული დიჟენია და რავი ყველაფერი ხოტიანი რა. 20-ში გახსნა გვაქვს ბიჭებს წინაოთ, წესთან გავაღვიძებ. ასიტან დამირეკა რომ ბარბერში რაღაც პატარა საქმეებია, წყალი შედიოდა და ეგ მოგვარდა უკვე, მაგრამ უნდა მოვალამაზოთ. რაღაცები მოსაწესრიგებელია ბარბერშოპში და გავა, მივეხმარები გასიტას, ბიჭები გამოიძინებენ გიოგუშინ გვიან მოვიდა გადაღებინო. გამოიძინოს რომ დღეს მილოვას სტრიმია და ხოდიანად რო იყოს. მე ეხლა უნდა გავიდი გორგიაში, რაღაც პატარა მეტლახი უნდა ვიყიდო, კაროჩე. კაროჩე მოვიდი გორგიაში და არა სექციას ვერ მივაგენი, აქ რაღაც ისეთ სექციაში ვარ, ოგინები და საცხოვრებლო ნივთები და ჩვენ გვინდა გრანიტები და მეტლახი. ნახე რა პატარა ყალიბებისა აქ 2400 ლარი. აქ ნაღდათ არ იქნება ძმა მეტლახები. მეტლახებში გადავედი. სერიოზული ვეში. ბიჭო კიდე სხვაგან ვარ. გრანიტებს და მეტლახებს არ ნახავ. გრანიტები და მეტლახები მეორე სართულს ბოლოს შეხო. აი მადლობა ძმაო. კითხვითი ნიშნები დაიბადა ბევრი ძმა ამბის კამერა რატო უჭირავს რა. რავი სიმონ, პატარა მევლოგერე კაცი გავიჩით. ო, აი აქ შეიძლება მეტლახები ვნახო. უკვე ხედავ ბრატ. დვიჟოხაში. ბიჭო როგორც ასეთი დიდი არჩევანია, კაროჩე, აი რაღაც მატოვის პონტი მინდა. ეს რა არის ახლა? ამას ხო ბარბერშოპის შესასვლელში არ დააგებ რა. ნახე რამდენი არჩევანია, კაროჩე. დიდად რო გითხრა რომ ეხა აღფრთოვანებული ვარ თქო მოგატყუეთ. კაროჩე, ერთ დამევასა. აგერ ნახეთ, ერთ დამევასა. აგერ ეს. ჩაჭრილი აქვს, თან მატოვია, კაროჩე. ტიპს ფეხი არ გაუსრიალდება და ლამაზია რა, არაა ცუდი, კაროჩე. ერთი ეს დამევას, მაგრამ მეც ამას არ აწერია ფასი, კაროჩე. ეხა უნდა გავაკეთოთ, რო შევუკვეთო დაჭრა, რამდენ ხანში დამიჭრიან და ვაფშე ესენი დაჭრიან თუ არა. თუ დამიჭრიან, ყველაზე ეგ იქნება, იმიტომ რომ თუ ვერ დამიჭრიან, მაშინ პატარები უნდა ვიყიდო, რადგან იქ ვინცაა, კაროჩე, ეს გასეტას ბიზია ჩვენი ძმაკაცის. იმას არ აქვს მთლიანი საჭრელი, იმას აქვს პატარა საჭრელი რა. ხო და ის ვერ დაჭრის ამ ხელა გრანიტს ფიზიკურად. ვაიმე როგორ მევასება ესეთი სტილი ბიჭო. ჩემს რენდერებში სულ ესეთ რაღაცებს ვაკეთებ. გიო გავაღვიძეთ საბოლოო ჯამში მეგობრებო. ვეშველა ძმა. გიოს გარეშე მაინც არ კეთდება საქმე. მე ვიფიქრე მეთქი რაღაცებს დავითრევ თქო მაგრამ. ბიჭო რა ქნა ძმა? მიჯობს. ხო. პარკური დამახასიათებელი ჩვევა. მიჯობს. კიდე ძინავში ჩემო გააღვიძეთო. გიო ბებერ შეხედე ძმა. 1-2 საათი ექნება ნაძილები მარტო. აქ არა აქვთ ამ ფილიალში ის ფილები, რა ფილების მინდოდა. მომიწევს სხვა ფილიალში გლდანში წასვლა 25 წუთის სავალზეა. ეხა მელკი რაღაცებს ვიყიდი აქ, რას შეგვიძლია რომ გამატანონ კაროჩე რა. დალშე კაროჩე გასეტა უნდა გავიდეს უეჭველი იმაში ძმა, რომ მე ტაქსებით ესე ძმა რა უპრაოთ ვაფშე იმენა შანსი არაა ძმა, ამდენს ვერ ვიწვალი. 54 ლარი მივეცი 4 ცალ ფილაში. ნაის გორგია ძმა. მან თოვჭყაპია რა გუნდა არ კეთდე. ბიჭო ესეთი თოვლი ბათუმში არ მოწულა ძმა. ეს ცოტა შეიცვალა ის კუტკა გამუღამე. დედა გიოს დაახლოებით ერთნაირი კუტკები გვაქვს და ხელში ეს მოყვა და ვიყიდე ეს შავიცვი. სნეგავს. ვა, ჩემი მაგრაცია. ხვალ გადაწყვეტა რომ ხვალ ვიყიდოთ პროდუქცია, იმიტომ რომ ის ბოლოს გოგას ინფო აღმოჩნდა 2 წლის წინანდელი. ბიჭო, არა დააგენებდი შეჩემა ერთი პერიოდი. რა ჭირს ბებეტო, თუმ სახური. როგორ მევასება ესეთი ფერები ბიჭო. ყველაფერი არის რა ფერთა გამაში ეს. ღია ფერთა გამაში და ძალიან მისწორდება ეს. ეხლა მოვედით რომ პირსახოცელი იყიდოს გიომ მანოში. ეგ არ ვარგა ხო? იმიტომ რომ ძალიან რბილი არის და ძალიან რბილი როცა არის არ გაამშალებს. თეთრი გინდა ძმა. გიო თეთრი გიო. უფრო მისაღები ფასები. აგერ 5 ლარი ღირს და ცისფერ ფერს ავარჩევთ დიდი ალბათობით. თან მოუხდება ბარბერშოპს. გახსოვს გოგიაში რო კაიფობდით? როგორ? ეს ისია შენ გიხარე. დათანადოზე ნაგულავებზე ძმა. ცირკი და აბაჩი მანქანას ავათხი გახსოვს? ე პატარებია გიო. არ ყველა ბარბერთან ბიჭო. ჩემი. ბიჭო საფერფლეებიც რა ვიჩემ. ვა, სერიოზული სკამი გაიჩნდა. კი, შეგივარდა პრაქტიკაში. გიო. გიო. ამ სტოლბას ხო ხედავ? შეგივარდა პროჟი. არ გაიხსნება ეს. გაიხსნება ძმაო, გავხსნი. აუ, რაღაცა ტუალეტის ჯაგრისებს მიაყრა. გიო. გიო. ეს შეგივარდა პროჟი. ხე სერიოზული შენაძენე. აი წამომიჯვარა. გვესრო კონსულტანტი. და დავტყო. მინდა? ო, ხჩი. საყილების დიჟენია მაგარი კაი. არჩე შევიძინეთ უკვე რაღაცეები პატარა მაღაზიაში და გადავდივართ ახლა JBL-ში დინამიკი გვაქვს რაღაც მუსიკები და დიჟენია. ესეთი მაქვს ცისფერი და ძალიან მაგარი. მოდი საჭირო არა. იმ ფართისთვის კი ძმა. აუ პატარა ფართია ძალიან. ვაფშე ყურსასმენები რო უყიდოთ მომხმარებლებს. გიო, ეს ვიყიდოთ და საღამოობით ბარი გქონდეს დილით ბარბერშოპი. ედი ბატო! ლევან ნახე ძმაო. ლევან ძმაო, ამას ხუბრი. ვაუ. ვაუ, ვაუ ძმა. ანუ ერთად წამოთ გავყოს თუ რა. არა, შენ აიღე და მე შევჭამ რა. აჭარლების გარდა სუჯუხ. რა თქვი? ვაუ, მინდა. სუჯუხ და ვაუ. მე საზოგადოება მივდივართ მილოვასთან. ბაიზე. შეხურებულები იქნებიან ბიჭები. კაროჩე მოვედით მილოვასთან ბაიზე. რა ვახარ? აუ, რატო გამაბრაზე დღეს? შენ მაგარი ყლეხ. მიგაჯვა? რატო გამაბრაზე? მიგაჯვა თუ მიგაჯვა? მაგრა გამაბრაზე. მიგაჯვა თუ მიგაჯვა. და დათვერი გასვამე ხარ? არა 1-6 ჭიქა დავლე. პატარა პიზდეცობა მოიხოდა, ნახე რა დღეში არიან, ძმა, იჟები ვით არიან. რა ტიმერა კონექტი ხარ ძმა. აუ, აქ რა ხდება ძმა? რატი როგორ ხარ? პატარა რატის ბარი გააკეთა რატიმ ძმა ბაიც. დოთი რო გაიხადო? გაიხადე და შიშველი იჯექ შეშ. არა, შიშველი არა. გამიჯერი ძმა. რამე იზოლენტას გიპონი ძუძუს თავებზე აგაგო. წარმოიგე, ეს სტრიმი არის 2 საათი. 2 საათი შემომილო არ 15 წუთი რა ყლეობა შეშე რა. მაგარი. გამიგე რა, ნუ წაყლეობა შეშე. აი, მე ეს სტრიმს თუ გინდა თავიდან ბოლომდე უყურე, გოგო დავდები ჩემი გესა. დოთი არ დალე. აბა სწორ ხაზზე გაიარი. მან რატო დგახარ? მთელი დღეა მან დგახარ. იქ არ რატო? მთელი დღეა დგახარ აქ, რატო? ყველაფერი სტრიმიდან ვერ გადავიღე და სტრიმზე ყველაფერს ნახავდი. თქვენ გაგიმარჯოთ ძმაო. 2026 წელი ყოფილიყოს თქვენთვის საუკეთესო ძმაო. თქვენი სურვილების რაც 2025-ში გქონდა და ვერ განახორციელეთ ძმაო, 2026-ში დედა იმენა რასაც ქვია რა. გენაცვალეთ, მიყვარხართ და არხი გამოიწერეთ რა. ქალებიდან არა მომივაჭე. ნუას წარმატებულ. ნამდვილად ძმაო, ნამდვილად. რომელზეც ჩემს ვიდეოში არ ჩანს ფიზიკურად ძმაო, მაგრამ მართლა. მართლა მილოვასთან ერთად აი წლების მანძილზე ვფიქრობ და ერთადერთ კაცად წარმომედგინა მილოვა, რომელიც მეგონა რომ ყველაზე დედის თვად გააკეთებდა ამ სტრიმს და ეგრეც მოხდა. ენა ბოზარო შენ. შეთესლო. აი ეს ეწამე. ხოძე რო ვიყო. შენ ბოზარო. შენ რას დამამუტელებ? მოიცადე პრიუს გამოფხიკო ძმა. ბიჭო, კლეო. აბა. მიდი დამამუტელე. ეს საქმე მიყვარს რა, მართლა გეუბნები. იუთუბერობაზე დედის რაღაცა ცხოვრებაში არ გამიკეთებია რა. ნახე, აი, ღამის 3 საათზე შემილია, რომ ზიპლაინში მოვიდე და რაღაცეები დავტოვე, ძმა. ხადაო, დედის. ოვედით. ღამის 3 საათზე. მართლა მაგარია, ლიმნის გემო აქვს ძმა. ღამის. 13 იანვარი დაიწყო ღამის 3 საათია და მე ორი გავაკეთე. აგერს მაგერვე. ბელა პოზიში. ოი, ჩემი რა სიკვინები შენ. ნახოს არა. გიო, ტრაკი მანახე გთხოვ. მანქანა მაჩუქეს და ვარ გა. ეს აქ იყო. ეგ შენი ლეპტოპის არაა ძმა. არა, ახ, მასე ხო. ჩაგიდე მაგ გადამყვან აი ლეპტოპს. ბიჭო, ყლეხარ ეხა ჩემი დედა. ყლეხარ გეკითხები. ხო არ პატარა პაბლო ესკობარი გრავირია. Yo soy. იმენა ჩვეულებ ბიჭო ძალიან გასუქებული ვარ. ხო დაგვირდით ვიდეოში, ყირდებით აი მართლა რომ ამას დავაყენებ, ნახე და ამ სიზმრებს. ნახე ხა პატარა ქალების მაჩალკა უნდა გავაძღო ხა. ეს ვინა ბიჭო? ქალების დამპყრობელი ბრატ, როგორ ახ ხო ხარ საკაი? რა ხელებს მართმევში? ხო არა გარჩენი. ადი ბიჭო, შენ ტრავა რატო გაყვარში? ეს არის. ეს არის რა. ხო, ეს არის, ხო. არა, ეს არის ჩემმა ჩაუნმა გავხენი, ჩაუნმა. ერთი ჩაი. შემახედე, აბა შემათვალიერებელია. თუ მინდა დაკეტილი. არ მაგ გასაღები შეჩი. შემახედე ბებე, ბებე. პრობლემა გაქვს შენ რამე ძმა? იას, კაროჩე, ეს ბიჭი Big Taste რატო ჭამს, მაგრამ ვაფშე არ ვიცი ძმა. როცა არის Big Mac-ი ან სამმაგი ჩილი ჩიზი ან ჩიზბურგერი. არის პატარა. აა, იასნი. მაგრამ გემრიელი. მე რა ის ბიჭო ჩემი, აი, რა გინდა? ვინ ჭამს ძმა? გამოიწერე ჩემი არხი. გამოიწერეთ ბერბერ. ახე ძმა, იმენა სავსე დვიჟენია, სავსე ბარბერშოპი. დღეს პროსტა ვართ აგერ ბიჭები შეკრებილები, მაგრამ ხვალიდან უკვე აქ მომხმარებლები გიქნები. ლევანა გათიშულია 2 საათი ეძინა მიახლოებით, მე ბიჭებმა გამითვალისწინეს იუთუბერი ხარ და წარგაიძინეო. აგერ ჩვენი აგერ ძმა ბიზნეს დვიჟენიები. ლაივში, ტიკტოკის დვიჟენიაში ვაყუმარებთ რა, უკვე ხვალ გახსნის დვიჟენიებს აგერ ესი ძმაო. კაროჩე ფორს მაჟორია. 40 კაცი ვიყავით ბარბერშოპში. იო, იმ ბიზნესის, იმ ნახე, სუქოლებშია ძმა. ეს დოთიაშვილი რა მაგარი იმენა. მანქანას მოусვი. 2 ტონა ვაჟაზე. ეგ გუჩინე მაგას. რა შუქი შუქი გამი. რა ხდება მანქანა ყავს გათმობა არაა მანქანაში. ვაჟაზე, დაგაჯვი მაჟაზე. ხო, საათ გააჯვი დოთი რამე ქენი ჩემი. ეს რა ყეობაა, ბიჭო? ეს რანაირად ავწი? ბიჭო დოთიას ვეკითხები. ეს რატო გაგაისე? ჩარტედე და ოუ შეკალეო. ცხვირში მომხვდა კამერა, გამოყლევდი, რომელი ის შუმახერი შეხარ შენ სირო შენ. ბიჭო, რანაირად წმინდა მაჩვენე რანაირად წმინდა რა. ვიდეო ხახუნე ჟორა. გამოყლევდები ეხა და მანქანით დავდივარ. ამას პრიუსი მირჩევნია ზვა. რატომ ითიშავ ამას რა ჩამიშე. ხო არა, ვერ ხედავი შენ. შეჩემა სამი სული მაბარე ერთ შემიტავი და ორი თქვენ აბა. რა გონია? ბიჭო, დინა მუსიკები ჩართეთო და დინამიკი გამიწყდა ძმა. ოი ამ იმე რა გამოხსენებული ბასლაიზე და ბიჭო გორში გონია თავი. იქ არა ყოც ბასლაიზე არის რა არის ჩემი დედა. აუ ჩემი ცუდა თუ არა. ოხ რა ქნა ბიჭო, ეგ როგორ ვერ გადავიღე რუშნოი ემოცია და მანამდე მეუბნება საბორბალზე იჭერსო. ბიჭო, მანამდე ბიჭო, გუნდა აიღე და რო გადმოვლენ დაცხე. კაი, მე მეყრება ბიჭო. შენ მოგიტყნაო, შეყნაო. ამას ესე და ნელა ყლეო. რა შვები შენ? ხა სამი დღეა გაკტრავა ბიჭო. ეს არის თბილისის ბარბერშოპის პირველი მომხმარებელი, დაიმახსოვრე. აგერ ბიჭები, ზაზა, ლუკიჩა, ეს ჩემი ედიტორია, ხალხო გაიცანით, ეს აკეთებს ყველაზე მაგარ ვიდეოებს. ზაზასაც აქვს ჩემს არხზე გაკეთებული ერთი ვიდეო. ჩვენი ძმების არხები აღწერაში იქნება. ავეშვით ეხა მილოვასთან სტრიმზე. შენ მაგარ ხოძე ხარ, ბრატ, ხო გონია მარტო სტრიმზე იქნები, ხო? ხო, არ ჩაქსვი ვლოგში. არა. ხო, არ ჩაქსვი ვლოგში და ეს კაცი ვინა? არა, ნახე რა. დაწვი, ძმა. ვაიმე ჩემ. კაროჩე, ბიჭი მოვიდა, დედას გეფცები თუ ძალიან ბევრს დავლევ. ბიჭი მოვიდა უკვე ნასვამი იყო ძმა და კაროჩე ერთი ნახევარი ლიტრი დალიდა. მარტო იაგერი, მერე მარტო არა. კაროჩე ერთ 3 ლიტრი დალია ძმა. ბიჭო, ხიზლად არა ეგრე ძმა. შენ საუბარი იწერება? მოგესალმებით მეგობრებო, დღეს დავბრუნდით მილოვას სტრიმზე. და დალევა მინდა. ეხა მოვედით ხიდეშას გადაღებაზე, კაროჩე, თაჩურიას დარბაზში ვარ, ხო? ამის შიგნით ტიპს არაფერი არ აცვია და მთელი დღე ესე დადის. და მე შემომხედეთ. გამარჯობა, რატი? რა ხარ რატიტო? ხო ხარ საკაიფთ? იუთუბერი ხო? კი, ითხოვენ შენთან ფოტოებს. აა, ჩემი ეს ვადაგასული ჩიფსები. მართლა გასული. ხალხდება სულ. ეს მოხცხალია. ესეთი ცხარი არ იმჭამია არას. აი, ჩემი! ვა! მე ეს რა გააძვა ხიდეშა ბიჭო. ხიდეშა ეს რა არის? ეს გასინჯე ძმა. ხელი გააძრე. აი, აღარა. აუ რა მინდოდა ბიჭო ლევან რა აუ ჩემი რა კამერა ბიჭო. ბიჭო მწარე მევასება ზოგადად მაგრამ. ბიჭო. კაროჩე, ვისი ვლოგია? ჩემ. ბედბელას არხი დაასაბით. სა. ეხლა ვაფშე ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ეხლა საბსკრაიბის გარეშე ხო უყურე ამ ნიხანი მოგეწონა ესე იგი. სა. მოდი. რა შეჭ. რა კაცი. პირდაპირ. ხურში თუ მესონდა ჩემი დედა აქედან ხარ. გიო გამომხედე ჩემთან სვალცე. წყალი არ და? აა საფე კეში. შენ გონია ახლა მოიწმინდა რამე? უშ აღარ მესმის ბიჭო. რას გაიგებ ჩემ? ძიბო ცოტა გაექანე. აგვიბედა ჩემი დედა. ყურში გაც. გიო გამომხედე. მოიხოდე? მოიხოდე? გამოატრიალე? всё. всё, ეგა. რა შეიძლება? ქართულკაცი დედის ყველია. რა? ქართულკაცი დედის ყველია. ზურგს უკან გაიხედე. ზურგს უკან. დასვატადის. მაგრამ გირიასტრებით. ჩემი თბილისური ვოიაჟი სრულდება ხალხო. ეხლა გავდივართ, ბიჭებს გავყავარ სადგურის მოედანზე. გავდივარ ბათუმისკენ. მერე გადიან ბარბერშოპში. სერიოზული გასახსა, მადლობა ლევი. ოპა. იო დაემშვიდობე აბა მაყურებას. აბა კარგა.